სანამ ვიდეოს დავიწყებთ, მინდა შემოგთავაზოთ მეგობრის არხი, რომლის სახელიც არის Clash with the Recent. საკმაოდ საინტერესო არხია, იღებს Clash Royale-ის ვიდეოებს. არხის ლინკი, რა თქმა უნდა, იქნება აღწერაში. გთხოვთ, გადახვიდეთ და გამოიზეროთ მისი არხი. ალბათ ქვენიც მეგობრებო. მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ Crazy Mart-ი, დღეს შემოგთავაზებთ ახალ ვიდეოს, რა თქმა უნდა, Clash Royale-ზე. იმედია, მოგეწონებათ ჩვენი ვიდეო, რომ და გავხსნათ Legendary King Chest-ი და ასევე გავაკეთებთ რამოდენიმე შეტევას და იმედია, მოგეწონებათ ეს ვიდეო, გთხოვთ რომ დალაიქეთ, აი ყავთ მალე 1000 ლაიქზე, რომ გამოვიდეს მალე ახალი ვიდეო, რა თქმა უნდა, ეს ჩემთვის სტიმულია, რაც მეტი ლაიქი აქვს ვიდეოს, მით მინდა რომ გადავიღო ახალ-ახალი ვიდეოები და შემოგთავაზოთ მალ-მალე ვიდეოები. მოდით გავხსნათ აქ Golden Chest-ი, როგორც ხედავთ, არაფერი არ მოაქვს, Canon-ი ამოგვივიდა, ნახოთ შემდეგი რა იქნება. Knight-ი ამოვიდა 16, შემდეგი არის Fire Spirit-ი 48, Hog Rider-ი ამოგვივიდა 7, მშვენიერია ძალიან კარგი. და მეგობრებო, გვაქვს გასახსნელი როგორც Giant Chest-ი, ასევე აქ როგორც ხედავთ Legendary King Chest-ი და იმედია, კაი ვიდეო გამოვა და ნახოთ მეგობრებო რა ამოგვივა ამ Chest-ებში. 798 Gold-ი, შემდეგი არის Barbarian-ები 83, ნახოთ შემდეგი რა იქნება. Mortar-ი ამოვიდა 129 და შემდეგი არის What the fuck, მეგობრებო? Giant Chest-ში ამოდის Legendary card-ი. ამჯერ რა იმის რო პირველად ვაგდებ Giant Chest-ში Legendary card-ს და ნახოთ მეგობრებო რომელი Legendary card-ი ამოვა და ამჯერ რა კიდე და ეს არის მეგობრებო Royal Ghost-ი მეგობრებო. Giant Chest-ში ამოვაგდეთ Royal Ghost-ი. ეს არის სხვისი ბაზა, გვათხო ეს. მე პირადად არასდროს არ ამომიგდია Giant Chest-ში Legendary და მით უმეტეს ასეთი მაგარი Legendary Royal Ghost-ი. ალბათ ძალიან გაიხარდება ჩვენს მეგობარს, ვინც გვათხოვა ეს ბაზა და რა ვიცი, ძალიან მაგარია და მოდით გავხსნათ Legendary King Chest-ი და ნახოთ ამ Chest-ში რა მოა. 4000 Gold-ი, რაც საკმაოდ ბევრია, ნახოთ შემდეგი რა იქნება. აქ ამოვიდა Fire Spirit და აქ რა თქმა უნდა მინიონებს ავირჩიოთ, ნახოთ შემდეგი რა იქნება. აქ ავირჩიოთ, მოდით გობლინები, იმიტომ რომ აკლია ცოტას და კი გადაიყვანს უკვე მეცხრელეველზე. აქ ავირჩიოთ, რა თქმა უნდა, Executioner-ი, ხშირად თითხოვენ ამ კარტს, რომ დავადონოთ და ასე შემდეგ და ჯობია ავირჩიოთ ეს. აქ ჯობია გოლემი, იმიტომ რომ არ ყავს და საკმაოდ კაი ეპიკ კარდია, ასე ვფიქრობ მე და ურჩევ რომ გამოიყენოს. შემდეგი აქ ავირჩიოთ, რა თქმა უნდა, Hog Rider-ი, ცოტას და გადაიყვანს მერველეველზე, მშვენიერია და Legendary-ა მოა მალე. აქ რა თქმა უნდა ავირჩიოთ ბალონები და ნახოთ რომელი Legendary-ს ამოუგდებთ და იმედია რაიმე წესიერი Legendary იქნება და მეგობრებო ნახოთ რომელი ლეგენდარები იქნება და ესენია, ნახოთ. ესენია ლოგიტა, მეორე არის პრინცესა. მოდით აურჩიოთ პრინცესა, იმიტომ რომ არა აქვს და შემატება მეორე ლეგენდარი კარდი მის აკაუნტს და რა ვიცი, მშვენიერია ამოუგდეთ ორი ლეგენდარი კარდი Giant Chest-ში. ამოვიდა ძალიან მაგარი კარდი, როგორც ხედავთ, ამოვიდა ლეგენდარი კარდი და რა ვიცი, მშვენიერია მიხარიაო, ნახოთ რომელი კარდები ამოუგდეთ ეს პრინცესა, როგორც ხედავთ, ქვემოთ იქნება, რა თქმა უნდა, ეს ჩვენი Royal Ghost-ი. მოდით ახლა გადავიდეთ და ნახოთ, როგორ შეტევას გავაკეთებთ ჩვენ ბაზას. გადმოვინახოთ ჩვენ აკაუნტში, როგორც ხედავთ, მეგობრებო, გავაკეთებთ 1-1-ზე შეტევას და ასევე გავაკეთებთ 2-2-ზე შეტევას და იმედია, კაი შეტევები გამოგვივიდა და რა ვიცი, იმედია, აიღებთ მოწინააღმდეგეს towers და გავანადგურებთ აქ Elite Barbarian-ები გავუშვათ, რა თქმა უნდა, და იმედია, მიაღწევენ მოწინააღმდეგეს tower-ამდე, მაგრამ აქ დაგვისვა გობლინები და ასევე დასვა Dark Prince-ი და ვეღარ მიაღწიეს ჩვენმა Elite-ენმა tower-ამდე. მეგობრებო, მინდა გითხრათ რაღაცები, ძალიან მაგარი რაღაცები. პირველ რიგში ის მინდა გითხრათ, რომ კომპიუტერი უკვე მაქვს, აი ეგ გვერდი, ძალიან მაგარი კომპიუტერია, ვიწყო gaming PC-ი, მაგარი კომპიუტერი გამოვიდა, ძალიან კიდევ ერთხელ გეტყვით. და ასევე მინდა გითხრათ რაღაცა. დრო მოვიდა, რომ ჩვენ ახს გავყიდოთ update-ი, ასე რომ ვთქვათ, და შემოვიტანოთ ახალი რაღაცები არხზე. ეს იქნება ახალი თამაშები. პირველ რიგში მინდა გადავიღო GTA 5, ძალიან მაგარი თამაში, რომელიც ყველას გიყვართ. და რა ვიცი, დარწმუნებული ვარ, რომ მოგეწონებათ და რა თქმა უნდა Clash Royale-ის მოყვარულებო. მეორე ხართ, რა თქმა უნდა, ჩემ არხზე Clash Royale-ის მოყვარულები, სწორედ ამიტომ ავედი ამდე subscribe-ზე და ამდე გამომწერზე. მინდა გითხრათ, რომ რა თქმა უნდა არ შევეშვები Clash Royale-ს, დაიდება ახალი და ახალი ვიდეოები Clash Royale-ზე და ძალიან საინტერესო ვიდეოები გამოვა მომავალში, უფრო ვიდრე აქამდე იყო, რა თქმა უნდა. და ასევე მინდა გითხრათ, რომ შემოვიტან ახალ-ახალ თამაშებს და ასევე, რა ვიცი, მინდა GTA 5-ის შემოტანა, როგორც უკვე გითხარით. და იმედია, ხარს დამჭერთ, არ იქნება dislike-ები ამ ვიდეოებზე. და რა ვიცი, თქვენი იმედი მაქვს, ალბათ ბევრს გაგიხარდათ, იმიტომ რომ ბევრი ხართ, რა თქმა უნდა, GTA 5-ის მოყვარულები, ბევრს უყვარს და ასევე მინდა შემოვიტანო მაგალითად CS:GO, რომელიც უკვე ვიყიდე Steam-ზე და ასევე სხვა ბევრი თამაში, რომელსაც უპრობლემოდ გამიხსნის ჩემი ახალი PC, ასე რომ ვთქვა და რა ვიცი, რა თქვენი იმედი მაქვს, რომ დამიჭერთ ხარს და ასევე დააკომენტარეთ, რა ვიცი, რა თამაშის ხილვა გსურთ, ახალი თამაშის, რა ვიცი, ნებისმიერი თამაში დაწერეთ და
თუ იქნება ბევრი მოთხოვნა, რა თქმა უნდა, მაგ თამაშზე გადავიღებ ახალ ვიდეოს, მაგ თამაშზე და გამოვა ახალი და ძალიან საინტერესო ვიდეოები, უბრალოდ მოსამეზრებელია, მეგობრებო, ყველა დამერწმუნებით, სულ ერთი და იგივის გადაღება, მაგალითად ეს Clash Royale მე მისრო ძალიან მაგარი თამაშია, ტელეფონის თამაშებში ყველაზე მაგარი თამაშია, მე ასე მიმაჩნია პირადად და რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ არ შევწყვეტ Clash Royale-ის გადაღებას და რა ვიცი, გამოვა ახალი თამაშები და ფიქრობ ასე უფრო უკეთესი იქნება. Ну გადავშოთ ახლა თამაშზე და ნახოთ იმედია მოვიგებთ ამ თამაშს. აქ Inferno Dragons, რა თქმა უნდა, მოკლავს ჩვენი ვიზარდი და წესით უნდა მოიგოთ ეს თამაში, იმიტომ რომ სათაურზე როგორც ხედავთ, დაუტოვეთ 1786 და მეორე თაურზე 1101-ია დატოვებული, აქ ფაიერბოლი იქნება, კაიდია მეგობრებო, მაგრამ აქ ბანდიტი იყოს, მოდით დავსვათ, ბანდიტი შეაჩერებს და რა თქმა უნდა, აქ უნდა მოკლას ესე და რიგით, მაგრამ ვერ მიაღწია პრინცესამდე, აქ ფაიერბოლი მეგობრებო და მოკლას, აუ არა, გამოექცა და პრინცი სამწუხაროდ გამოექცა, მაგრამ ვოლკირიე აქ დახტა და რა თქმა უნდა გაანადგურა და ნახოთ მეგობრებო, აი სპირიტი რა შემოგთავაზებს და ელექტრო ვიზარდი რა თქმა უნდა მოკლავს აქ ჩვენს პრინცესას. შვენიერია, შვენიერია, ვოლკირიემ დაკრა მეგობრებო თაუერს და 7-8-ზე დაუტოვეთ, რაც ძალიან მაგარია და აქ ბარბარიანები სასწრაფოდ რომ მოიგერიოთ მისი შეტევა. ჯერჯერობით კარგად მივდივართ, ნახოთ აქ თუ ავიღებთ. აქ ასევე დასვა პრინცი, რომელიც მოკლეს ვოლკირიემ და ბანდიტმა და ნახეთ მეგობრებო ბანდიტმა რაკნა და გონებს ავიღეთ მარჯვენა თაუერი, კი მეგობრებო, ავიღეთ და მარცხენა თაუერზე სამხელა ძალით მიდიოდით და ინახეთ უბრალოდ მეგობრებო. Ну ეხა გავაკეთეთ 2-2-ზე შეტევა. აქვე მინდა შემოგთავაზოთ ჩემი კლანი, რომელიც საკმაოდ ძლიერი კლანია, გთხოვთ შემოხვიდეთ და რა ვიცი, ახლა გავაკეთეთ 2-2-ზე შეტევა და შემდეგ თუ დრო დაგვჭა, როგორც გითხარით უკვე, გავაკეთეთ 1-1-ზე შეტევას, თუ ძალიან არ გაიწელა ეს ჩვენი 2-2-ზე შეტევა. ნახოთ მეგობრებო, რა იქნება და იმედია გავანადგურებ ჩვენს მოწინააღმდეგეს, აქ ბანდიტი დავსვათ და ნახოთ ბანდიტი თუ მიაღწევს თაუერამდე, როგორც ხდება ხოლმე ხშირად აღწევს ბანდიტი, მაგრამ ამ შემთხვევაში დაგვისა გობლინები და ასევე დასვა ვოლკირიერ, რომელიც არის მეათე ლეველის და საკმაოდ ძლიერია დამარცხნებით და ამ შემთხვევაში რამე უნდა მოიმოქმედეთ, იმიტომ რომ საკმაოდ დიდი ძალებით გადმოვიდნენ შეტევაში და მეგობრებო, აქ საჭიროა ვოლკირიე და ნახოთ თუ მოვიგერიებთ. შვენიერია, შვენიერია, მეორე ვოლკირიე დასვა, ძალიან კარგი და აქ ზაპია საჭირო, მე აუ თანამედი თერმას დასვას ზაპირაც ამბილად აღარ იყო საჭირო, მაგრამ არა უშავს მეგობრებო, რა თავარია მოიგერია ჩეტერა და ნახოთ ჩვენი ბანდიტი თუ დაარტყავს და აქ რა საჭირო იყო, ფაიერბოლი, აუ ეხა დაგვერხევა. ნახეთ მეგობრებო, გადმოდიან შეტევაში აქ მალე ფაიერბოლი და ნახოთ შეიძლება აგვიონკილეს თაუერი და სამწუხაროდ ძალიან ცუდად ვიმოქმედეთ და იმოქმედა ჩვენმა თანამედი თერმა ფაიერბოლი ისროლა ბრმად და რა თქმა უნდა არ მოხვდა რომელიმე ქარს და რა ვიცი, ძალიან ცუდი იყო ამ შემთხვევაში. დაგვაკლეს საკმაოდ ბევრი, აქ ელექტრო ვიზარდია საჭირო და ასევე დაგვაკლეს კიდე საკმაოდ ბევრი, იმიტომ რომ დაგვიტოვეს სულ რაღაც 664-ზე. არა უშავს მეგობრებო, რა თქმა უნდა, ჩვენ არ დაუნებდებით, გადავიდეთ ჩეტევაში და ნახოთ მეგობრებო, გასვიზავთ, აქ ზაპი არის საჭირო და სამწუხაროდ ვერ გადავედით ჩეტევაში, ასე რომ ვთქვათ, ვერ ავიღეთ მოწინააღმდეგეს თაუერი და ასე თუ ისე ბევრი დავაკელით, აქ ფაიერბოლი ესროლა და რა ვიცი, ეს ჩეტევა კი მოვიგერიეთ, მაგრამ ძალიან ცუდად რომ საქმე. აქ უკვე ბანდიტი დაარტყავს მუშკეტერს, რა თქმა უნდა, და დაგვერხა. დაგვერხა მეგობრებო. ნახოთ აქ რა უნდა ქნათ, აქ ჩვენ ვერაფერს აღარ ვიზავთ და შვენიერია, ვოლკირიე ჩასვა ჩვენმა თანამედითელმა და ასე რომ ვთქვათ, მოიგერია ეს შეტევა, მაგრამ ძალიან ცუდად აქ საქმე, იმიტომ რომ ფაქტობრივად ვერ გადავდივართ შეტევაში და ნახოთ ელიტები თუ მიაღწევენ თაუერამდე და არა, არა, შანსი არა. No way. შანსი არა, მეგობრებო, ნახეთ აქ პეკარას უზავს ხა. ორჩაინებია. არ წავაგებთ ამ შეტევას ძალიან სასტიკად, იმიტომ რომ საკმაოდ კარგად გვიტევენ, საკმაოდ კარგად გვიტევენ და ნახოთ აქ თუ მოიგერიებთ ამ შეტევას. ფაქტობრივად წაგებული ვარ ეს შეტევა. ასე თუ ისე ვერ შევეწყვეთ მე და ჩემი თანამედითელი და წავაგებს ეს შეტევა, მაგრამ მეგობრებო, ჯობია არ დავნებდეთ და არ ავაღებინოთ 3-ზე ჩვენი თაუერი და ნახოთ მეგობრებო, აქ რა თქმა უნდა დავსვათ აქ ზაპი და წესით ვერ აგვიღებენ 3-ზე თაუერს. მე მარცხენა მხარეს გადავდივარ შეტევაში, როგორც ხედავთ ასევე და იმედია დავაკლეთ არა დასვა. ნახეთ მეგობრებო, რა უყო ვოლკირიემ, რომელიც იყო და გავიდა მეგობრებო, გავიდა ჩვენი თანამედითელი. სამწუხაროდ მეგობრებო, ძალიან ცუტი შეტევა გამოვიდა ეს, მაგრამ არა უშავს, გავაკეთეთ კიდევ ერთი ერთზე შეტევას. ხდება ხოლმე, ასეც ხდება ხოლმე, იმიტომ რომ ხანდახარ არ ეწყობა ესა თუ ის ჯარი ერთმანეთს, მაგალითად ჩემი ჯარი შეიძლება არ შეეწყოს ვინმეს ჯარს, რაც ხდება ხოლმე და რა ვიცი. ნახოთ მეგობრებო, გავაკეთეთ ერთი ერთზე შეტევა და იმედია ამ ბოლო შეტევას მოიგებთ და ნახოთ რა იქნება. შევედით მეგობრებო შეტევაში, როგორც ხედავთ, გავაკეთეთ კიდევ ერთ ერთ-ერთ შეტევას და იმედია ამსაც მოიგებთ, როგორც პირველ შეტევას.
ნახოთ აქ ვალკირია რა სიზავს და იმედია მიაღწევს თაუერამდე. აქ მეგობრებო დასვა მინიონები და ჩვენი ერია გზაპი მოკლავს რა თქმა უნდა და ნახოთ ვალკირიებს მიდის მეგობრებო თაუერამდე ერთი დაკრა, მეორეც დაკრა ჩვენი ერია ჯერჯერობით. კარგად მივდივართ 3386 და ჩამოუყანეთ 2812-ზე რაც ძალიან მაგარია მე ასე ფიქრობ. აქ რა თქმა უნდა უნდა დავსვათ ელიტები, იმიტომ რომ სხვა გზა არ არის რა თქმა უნდა. აქ შვენიერია მოკლა ბომბერი ველტმა და შვენიერია ძალიან კარგი რა თქმა უნდა მოკლეს ვოლკირიეც და აქ რა თქმა უნდა მოკდებიან და ნახეთ მეგობრებო დაარტყა ერთმა ელ ბარბარიანმა მოასწრო და დაარტყა თაუერს და 2178-ზე ჩამოიყვანა რაც ძალიან მაგარია ასე ვფიქრობ და ნახოთ აქ ბანდიტიც თუ მიაღწევს ოფში მაგარი იქნება მეგობრებო და ნახეთ მეგობრებო აქ უკვე ჩამოიყვანეთ 1700 ორზე რაც ასე ვფიქრობ რომ ძალიან მაგარია და ჯერჯერობით კარგად მივდივართ აქ რა თქმა უნდა დავსვათ ელექტროვიზატი და უკან მოდის მეშვიდე ლეველის პეკა რომელიც საკმაოდ ძლიერია და რა თქმა უნდა უნდა მოიგერიოთ ეშეტევაც ინფერნო თაუერით რასაკვირველია და ნახოთ ჩვენი ინფერნო თაუერი რას იზავს მშვენიერია ჯერჯერობით კარგად მივდივართ და იმედია ამ შეტევასაც მოიგებთ და საბოლოო ჯამში გამოგვივა კაი შეტევა მშვენიერია ძალიან კარგი მოკლა აქ პეკა და კლაუს ასევე აქ ვიზარდს მოკლა მეგობრებო ვიზარდის მოკლა ჯერჯერობით კარგად მივდივართ მეგობრებო თუ ყავს ინფერნო თაუერიც გამოიყენეთ რა თქმა უნდა რა ვიცი მე ასე ფიქრობ რომ საკმაოდ საინტერესო და კაი კარდია იმიტომ რომ მადგება ხოლმე ხშირ შემთხვევაში მადგება და აქ ნახეთ მეგობრებო ელიტები გადავიდნენ შეტევაში და საკმაოდ ბევრი დააკლეს კიდე და არტყავს ელიტი არავე აღარ მოასწრო მაგრამ 1525-ზე ჩამოუყვანეთ ერთი თაუერი და მეორე თაუერი 1361-ზე რაც ძალიან მაგარია აქ ფაიერვოლია რა თქმა უნდა საჭირო და შვენიერია ძალიან კარგი მოიგერიეთ ეს შეტევას და რა ვიცი ძალიან მაგარია აქ ბანდიტი ნახოთ რა სიზავს იმედია მიაღწევს ბანდიტიც და არა სამწუხაროდ დასვა ვოლკირიე მოასწრო მოასწრო არა უშავს გვაქ დიდი უპირატესობა რასაც რაც უნდა გამოვიყენოთ და ნახოთ აქ ელექტროვიზარდი დასვათ და რა თქმა უნდა აქ ვოლკირიე უნდა ჩავუსვათ შუაში რომ მოკლას ბომბერიც და რა თქმა უნდა აქ მოკლა მუშკეტერიც არა ვერ მოასწრო მუშკეტერის მოკლა მაგრამ აქ ელიტები მოასწრებენ რა თქმა უნდა და აი სპირიტი გავაყოლოთ ელიტებს და წესით აიღებენ ნახოთ კი მეგობრებო აიღებენ რატომღაც უკან დაუსვა პეკა არ ხვდები ვერ ხვდები რატო იმიტომ რომ შეეძლო წინ დაესვა და ელიტებს არ აეღოთ თაუერი მაგრამ უკან დასვა რაც კარგია აქ ინფერნო მოკლა მეგობრებო ჩვენი პეკას და გვაქ დიდი უპირატესობა და ეს უპირატესობა რა თქმა უნდა უნდა გამოვიყენოთ და წესით და რიგით მოგებულია ეს თამაში დარჩა 16 წამი და რა ვიცი უნდა მოიგოთ ჩვენი ერია ძალიან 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 მაგარი აქ ფაიერბოლი იქნება საჭირო და მოგებულია მეგობრებო ეს შეტევას როგორც ხედავთ ერთი ერთზე შეტევა უფრო გამოგდის ხშირ შემთხვევაში თანამეითელი და მე ვერ წყვით ხოლმე ერთმანეთს თუ რაღაც შეთანხმებულები არ ვიყავით ну რა ვიცი ეს იყო დღეისთვის იმედია მოგეწონათ და ლაიქით ვიდეო გამოიწერეთ არხი და მომავალ შეხვედრამდე მეგობრებო